ხმაური ელიავას ბაზრობაზე, ხანძრის შედეგად დაზარალებულები ტერიტორიაზე შეიჭრნენ. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე. სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. როგორ იქნება საზოგადოებრივი მაუწყებელი 2020 წელს 4 წელი და განვითარების 3 ეტაპი. ამ წუთებში არხის მატერიალურ-ტექნიკური გადაერაღების გეგმის პრეზენტაცია იწყება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ერთგვარად ძალიან ბევრი ადამიანი ვართ აქ წარმოდგენილი, ეს არის პრესკონფერენცია, მოგეხსენებათ რომ საზოგადოებრივ მაუწყებელზე დაიწყო ძალიან დიდი პროექტი, რაც გულისხმობს ფაქტობრივად ახალი ტელევიზიის შექმნას, ეს არის ტექნიკურად მთლიანად გადაიარაღება და დაიწყო პროცესი ახალი შენებლობის, ჩვენ ვიცით რომ ამასთან დაკავშირებით არსებობს კითხვები, შეიძლება ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდეს და ამასთან დაკავშირებით პირველ ეტაპზე აქ არის წარმოდგენილი საზოგადოებრივი მაუწყებლის დიდი საბჭო, რომელიც ახორციელებს ამ რეფორმას, აქ არის წარმოდგენილი სამეურვეო საბჭო, მისი თავმჯდომარე და წევრები და ჩვენ მზად ვართ დღეს რომ უპასუხოთ ყველა კითხვას და მთელი ეს პროცესი იქნება ამ წლების განმავლობაში გამჭვირვალედ. ეს მინდა რომ ასე ვთქვათ, ახლა უახლოეს წუთებში დავიწყებთ ამ პროექტის წარმოდგენას. მოგესალმებით, ესე იგი, ამ პროექტს აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა იმისთვის, რომ შეიქმნას რესურსები და შესაძლებლობები, რათა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა აწარმოოს ხარისხიანი საზოგადოებრივი ღირებულების მქონე პროდუქცია და მომსახურეობა. ესე იგი, ორი კომპონენტი შეიძლება აღინიშნოს. პირველი ეს არის ხარისხის გაზრდა, მეორე არის სწორი პროცესებისა და თანამედროვე მულტიმედიური მედია ორგანიზაციის ისეთი სამუშაო სისტემების შექმნა, რომელიც ერთი უზრუნველყოფს, რომ ხარჯები იყოს სწორედ გაწეული, მეორე უზრუნველყოფს პროდუქცია მაღალი ხარისხით შეიქმნას. დაწვრილებით უკვე მოგახსენებთ ქალბატონით. ახლა მინდა რომ წარმოების უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი ქალბატონი თეომაზმიშვილი წარმოგიდგენთ ამ პროექტს. აქ არის გაწერილი 4 წლის პროექტი, გაწერილია წლების მიხედვით და იმ მოქმედების ალგორითმი, რომლითაც იმოქმედებს საზოგადოებრივი მაუწყებელი და ეს იქნება მუდმივად ტრანსპარენტული და საზოგადოების ხელმისაწვდომი. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ პროექტს, ეს არის 4 წლიანი გეგმა და ფერების მიხედვით თქვენ ხედავთ, როგორ არის ეს გადანაწილებული დროში. პირველი ეტაპი ეს არის 2017 წელი, სადაც საკმაოდ დიდი ნაწილი განხორციელდება ამ დიდი პროექტის. რა შედის 2017 წლის პროექტში? პირველ რიგში იწყება არქიტექტურის კონკურსი იმ შენობისთვის, სადაც 4 წლის შემდეგ განთავსდება საზოგადოებრივი მაუწყებელი. თუმცა ტექნიკური გადაიარაღების დიდი ნაწილი მოხდება არსებულ შენობაში. მაგალითად, ნიუსრომი, საინფორმაციო სამსახური, რომელიც დღეს საკმაოდ მძიმე პირობებში მუშაობს, მათ არ აქვთ როგორც გარე აღჭურვილობა, კამერები და მიკროფონები, ეს ყველაფერი არის მოძველებული, ასევე შიდა სამუშაო სივრცე. მიმდინარეობს რემონტი ნიუსრომისთვის, სადაც განთავსდება ახალი ტექნოლოგიებით აღჭურვილი მათი სამუშაო სისტემა. ასევე განახლდება სასერვერო, მე ძალიან დეტალებში არ ჩავალ, რომ არ მოგაწყინოთ. მოამბეს და საინფორმაციო სამსახურს, ასევე პოლიტიკური გადაცემებს ექნება ახალი სტუდია, სადაც შეძლებენ, რომ რაც შეიძლება ოპერატიულად ყველანაირი ინფორმაცია მიაწოდონ მაყურებელს და ეს ინფორმაცია არ იქნება მხოლოდ ტელევიზიით. ყველა პლატფორმისთვის იქნება გათვალისწინებული ეს ახალი სისტემა. სრულად განახლდება 2017 წელს კამერა პარკი, რათა ჩვენმა თანამშრომლებმა თამამად შეძლონ ყველა სიტუაციაში მუშაობა იმისთვის, რომ მიიღოთ ინფორმაცია. მთავარი საკითხი ასევე ეს ეხება როგორც საინფორმაციო სამსახურს, ისე სხვა გადაცემებს, ეს არის განათების აღჭურვილობა, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელში არ განახლებულა 1975 წლის შემდეგ. ეს განათების პროექტი მოიცავს სრულად ტელევიზიას და აქ მთავარი საკითხი არის ის, რომ როგორც კი ჩვენი ახალი მშენებლობა დასრულდება 2020 წელს, ამ აპარატურის სრულად მიგრაცია მოხდება ახალ შენობაში. ძალიან დიდი ყურადღება წელს მიენიჭება გავრცელებას. დღესდღეობით მოგეხსენებათ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში არის სხვადასხვა ხარისხი. გვაქვს როგორც დაბალი ხარისხით მაუწყებლობა, ასევე მაღალი ხარისხით. ჩვენი მიზანია, რომ სრულად ყველა გადაცემა, მათ შორის საინფორმაციო მოამბეც, გავიდეს მაღალ ხარისხში. ხმა იყოს სტერეო
და მაყურებელმა ნახოს ის გამოსახულება, რასაც რეალურად ვქმნით. ასევე წლევანდელი წლის მთავარი საკითხი ერთ-ერთი არის ჩვენი ვები და საინფორმაციო სააგენტო, რომელიც ყოველ წუთას ანახლებს ინფორმაციას და არის ერთ-ერთი კონკურენტუნარიანი და ოპერატიული ვები და სააგენტო. ყვითლად მთავარი საკითხი ასევე ჩვენი ჟურნალისტებისთვის ეს არის ავტოპარკის განახლება, რადგან დღესდღეობით გვაქვს პრობლემები, რომ ვერ ვახერხებთ ყველა წერტილამდე ჩასვლა საქართველოს მასშტაბით. ამიტომ ესეც აუცილებელი თემა არის, რომელიც წელს უნდა მოვასწროთ. ყვითლად მონიშნული არის ის მიმდინარე საკითხები, რომლებიც განხორციელდება 2017-დან 2020 წლის ჩათვლით. ეს არის არსებული სტუდია ტელევიზიის მესამე კორპუსში, რომელიც მოემსახურება სხვადასხვა ტიპის გადაცემებს, მისი აპარატურის ნაწილის შესყიდვა წელს ხდება, თუმცა მისი მიგრაცია მოხდება 2020 წლისთვის. ასევე ვამატებთ სხვადასხვა ზომის სტუდიებს. ახალ შენობაში ეს არის დიდი სტუდია მეგაშოუებისთვის, საინფორმაციო სამსახურის სტუდია, რომელიც უკვე ახალ შენობაში თვითონ ნიუსრუმში იქნება განთავსებული, დილის და დღის გადაცემებისთვის სტუდია. და ასევე მიმდინარე საკითხებში გვაქვს რეგიონების ოფისები, რომ მოვიცოთ სრულად საქართველოს და შევძლოთ სხვადასხვა რეგიონიდან მაუწყებლობა. მთავარი საკითხი ასევე ერთ-ერთი არის არქივი, რომლის გაციფრულებაც მოხდება ეტაპობრივად. 2017 წლის პროექტში ის საინფორმაციო სამსახურის მიმდინარე არქივი, რაც შეეხება ცენტრალურ არქივს და ოქროს ფონდს, ესეც ამ წლების მანძილზე ცალკე პროექტად განხორციელდება. და ასევე დიდი ყურადღება ეთმობა რადიოს, რადგან საზოგადოებრივი მაუწყებელი ყველა პლატფორმაზე და იყოს ისეთივე ოპერატიული და ხარისხიანი, როგორცაც ვგეგმავთ. ეს არის ის ძირითადი რეგიონებზე ვისაუბრეთ. წლევანდელ პროექტში ის ბათუმის გავამხელ, ბათუმის სტუდია და 4 წლის შემდეგ ვარაუდობთ, რომ დიდი ნაწილში რეგიონებში გვექნება პავილიონები. ძირითადი ქალაქები ეს არის ქუთაისი, თელავი, ზუგდიდი და ბათუმი. დანარჩენი ეს ტექნიკურ დეტალებზე მე მგონი ახლა თავს არ მოგაწყენთ, თუ რამე კითხვა გექნებათ, გიპასუხებთ. კითხვა რაც არის ხო შევზავართ თუ უპასუხებთ. თუ აქვს მაშინ შეგვიძლია ეხლანდელი ტექნიკური მდგომარეობა უფრო კარგად რომ გაიგოთ, რატომ დაისახა ამხელა გეგმა და რატომ მოითხოვა ერთიანად ყველაფერმა გადაიარაღება, ამისთვის შეგვიძლია ვნახოთ დღევანდელი ტექნიკური მდგომარეობა ვიდეოს სახით. აპარატურა, რომელსაც ახლა აქ ხედავთ, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვიხილეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის მატერიალურ-ტექნიკური გადაიარაღების გეგმა, თუ როგორია ის, ანუ 3 ეტაპი არსებობს და ასევე მოვისმინეთ დაგეგმილი, განსახორციელებელი და მიმდინარე სამუშაოების შესახებ და ვაგრძელებთ ახლა გამოშვებას. ხმაური ელიავას ბაზრობაზე ხანძრის შედეგად დაზარალებულები პოლიციელების მიერ შემოსაზღვრულ ტერიტორიაზე შეიჭრნენ. ისინი საკუთარი დახლებიდან გადარჩენილი საქონლის გამოტანას ითხოვენ. რა ხდება ადგილზე ამ დროისთვის, ამას მარიამ ბერძენიშვილი პირდაპირ ეთერში გვეტყვის. მარიამ, გისმენთ, რა ვითარება ამ დროისთვის, რა ხდება ადგილზე? სულ ცოტა ხნის წინ დაიძაბა ვითარება ელიევას ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე. დღეს დილიდან ითხოვენ დაზარალებულები შენობაში შესვლას და მათი ინვენტარის გამოტანას, რისი საშუალებაც მათ სამართალდამცველებმა არ მისცეს. სწორედ ამის შემდეგ უკვე მოხდა ფიზიკური შეხლა-შემოხლა სამართალდამცველებსა და დაზარალებულებს შორის, რა დროსაც დაზარალებულებმა პოლიციის კორდონი გაარღვიეს და უკვე ეზოში შეიჭრნენ, მათ სცადეს შენობაში შესვლაც, თუმცა აქ მათ უკვე ვეღარ შეძლეს შენობის აღება და დაკავება. ამ წუთას ვითარება შედარებით დასტაბილურდა, თუმცა როგორც დაზარალებულები ამბობენ, ისინი არაპირებენ ტერიტორიის დატოვებას და ითხოვენ მერიის დასუფთავების სამსახურის დროულად მოსვლას და აქ შესაბამისი სამუშაოების ჩატარებას, რათა მათ დროულად შეძლონ სამუშაო პროცესის განახლება. აუძახეთ უფრო დროზე ვინ დააკადა ესე გასავლეს ამომძიებდეს დაურე
აგირაგია ნორმალურად მოიქეცი ბიჭო ადამიანები ხარ თქვენ და ადამიანი რა გავაკეთე თუ რა გავაკეთე აბა რა იგონე გარას გავაკეთე ხეშობა ეგ როგორც ცხოელი ეგრე გამოაგდე ოჯახი ბიჭო რა ვერ გავაკეთე ამდენი ბიჭო პირველი უნდა დაიწყოს და დასწავების სამუშაოები და მერე დანარჩენი ვაი არ გატეხე არავინ არ არის შიგნე ვინ გახდა არავინ არ არის მაციშვილი არ არის შიგნე რაც შეეხება იმ დაზარალებულებს, რომლებსაც საკუთარი საქონელი დაზღვეული არ ჰქონდათ, მერის მოადგილის განცხადებით კომპენსაციების გაცემა ჯერჯერობით არ განიხილება. ამ ეტაპზე ჩვენ ამ საკითხს არ განვიხილავთ, დაზღვევა არის ერთადერთი მექანიზმი, როდესაც მსგავსი ტიპის შემთხვევებისგან ყველა მეწარმემ უნდა უზრუნველყოს საკუთარი ფინანსური თუ ტექნიკური რისკების დაზღვევა. რა თქმა უნდა, ის საკითხები, რომელიც უკავშირდება იგივე ბანკებთან შუამდგომლობას, ან გარკვეულწილად საგადასახადო ნაწილში გარკვეული შეღავათების მიცემას ამ ადამიანებისთვის ბუნებრივი ეგ საკითხებიც იქნება განხილული. დაახლოებით 1 საათში დაგეგმილია მერიაში დაზარალებულებსა და მერიის წარმომადგენლებს შორის შეხვედრა და სწორედ იქ განიხილავენ იმ ნაბიჯებს თუ როგორ უნდა იმოქმედონ მომავალში. მადლობა მარიამ ბერძენიშვილი ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიიდან გვერდებოდა. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის განხილვა გრძელდება პროცესზე 20-მდე ექსპერტი დაიკითხება. პროკურატურის ცნობით საუბარი იარაღსა და ვიდეო ჩანაწერს შეეხება და მოწმეები მტკიცებულებების ნამდვილობას დაადასტურებენ. თეონა ხუბულავა მუშაობს სასამართლოში და ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თეონა გისმენთ. სწორედ ექსპერტებით არის დაკომპლექტებული დღევანდელი მოწმეთა სია, რომელიც პროცესზე წარმოადგინა პროკურატურამ. პროკურორების თქმით, ეს ექსპერტები დაადასტურებენ იმას, რომ ვიდეო ჩანაწერი, რომელიც გამოძიების ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება არის ამ საქმეში, არის უწყვეტი და არ არის ფალსიფიცირებული და რაიმე სახის ხელოვნური ჩარევა ამ ვიდეო ჩანაწერში არ მომხდარა. გარდა ამისა, როგორც პროკურორები ამბობენ, ექსპერტები ისაუბრებენ მომწამლელ ნივთიერებად ციანიდზე და იმაზე თუ რა გავლენას ახდენს ციანიდი მაშინ ადამიანის ორგანიზმში მოხვედრის შემდეგ. ასევე, როგორც პროკურორებმა სხდომათა დარბაზში შესვლამდე გვითხრეს, ექსპერტები ისაუბრებენ იმ იარაღზე, რომელიც გამოძიებამ ამოიღო ბრალდებულ გიორგი მამალაძეს საცხოვრებელი სახლიდან და ექსპერტები დაადასტურებენ, რომ ეს იარაღი ვარგისიანი იყო და მისგან შესაძლებელი იყო გასროლა. თუმცა ადვოკატები ამბობენ, რომ ისინი ეჭქვეშ აყენებენ ექსპერტების ამჩვენებებს. მაგალითად, იარაღთან დაკავშირებით ისინი აცხადებენ, რომ არ აქვს მნიშვნელობა თუ რას იტყვიან ამ იარაღთან დაკავშირებით ექსპერტები, რადგან საქმის არსებითი განხილვისას ისინი დაამტკიცებენ იმას, რომ ცეცხლსასროლი იარაღი დეკანოს გიორგი მამალაძეს არ ეკუთვნოდა. ჩვენ უნდა დავკითხოთ ექსპერტები, კერძოდ ბალისტიკური და ფიზიკო-ტექნიკური ექსპერტები, რომლებიც ისაუბრებენ ბრალდებული საცხოვრებელი სახლიდან ამოღებულ ცეცხლსასროლ იარაღზე, რომელიც არის პოსტარული წესით დამზადებული, უნომრო და ვარგისია გამოყენებისათვის. გარდა ამისა დაიკითხება ჰაბიტოსკოპიური და ფონოსკოპიური ექსპერტები, რომლებიც ისაუბრებენ გიორგი მამალაძესა და ირაკლი მამალაძეს შორის არსებული შეხვედრების ამსახველ ვიდეო ჩანაწერებზე. გარდა ამისა დაიკითხებიან ქიმიური, ტოქსიკოლოგიური და სამედიცინო ექსპერტები, რომლებიც ისაუბრებენ ბრალდებულის ბარგიდან ამოღებულ ნივთიერებაზე, მათ განმარტებით ეს არის ნატრიუმის ციანიდი და ისინი განმარტავენ ასევე როგორი არის მის გამოყენების წესი, ხერხები და რა მავნე ზეგავლენას ახდენს ადამიანის ორგანიზმის ზემოქმედების შემთხვევაში. ირაკლი მამალაძე აუცილებლად ვარგისიანი იარაღს მიუტანდა მამა გიორგის, ეს ერთი. მეორე ის რომ ჩადებული მომწამლელი ნივთიერება აუცილებლად ხარისხიანი იქნებოდა და მომქმედი, არაფერი ეჭვს არ ბადებს, იმიტომ რომ უხარისხოს არ ჩაუდებდა სამართალდამცავი ორგანოები, მტკიცებულებების თვალსაზრისით და არაფერს არ აძლევს სახელმწიფო ბრალდებას, იმიტომ რომ მე აღვნიშნე რომ ერთის და მეორეც იქნებოდა ვარგისიანი, რომ ვითომდა ეს ყველაფერი ხორციელდებოდა მამა გიორგის მიერ, უნდა განხორციელებიყო, რაც არის აბსურდი. 20-ზე მეტი მოწმის დაკითხვას გეგმავს დღეს მთავარი საგამოძიებო უწყება და სავარაუდოდ ეს პროცესი გაგრძელდება საღამომდე. ასევე, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დაიკითხება ერთ-ერთი აუდიტი, რომელიც მონაწილეობდა იმ დასკვნის მომზადებაში, რომელიც მომზადდა ბრალდებულ გიორგი მამალაძის დავალებით მისი ხელმძღვანელობის ქვეშ არსებულ კლინიკაში. უფრო დეტალურად ამ აუდიტის დასკვნასთან დაკავშირებით ჩვენ მხარეები ოდნავ მოგვიანებით გვაცნობებენ.
მადლობა თეონა, სასამართლო ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის განხილვა მიმდინარეობს, ეს თეონა ხუბულავა იყო. მიენიჭება თუ არა დემირელის სკოლის მასწავლებელს ტოლვილის სტატუსი. პროცედურები გრძელდება ამ წუთებში მუსტაფა ემრე ჩაბუქის მეუღლესთან გასაუბრება მიმდინარეობს. თუბა ჩაბუქი ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროში ადვოკატთან ერთად იმყოფება. მისი ცნობით ჩაბუქს ყველა საჭირო დოკუმენტაცია გააჩნია, მათ შორის თურქეთიდან მიღებული მუქარის წერილები. შეგახსენებთ, რომ მანამდე გასაუბრება უკვე შედგა თავად დემირელის სკოლის მასწავლებელთან. გარდა იმისა, რომ არაერთხელ აღნიშნეთ დაცვის მხარემ, რომ ეს გადმოგზავნილი ბრალდება, რომელიც თურქეთის რესპუბლიკიდან გადმოიგზავნა საქართველოში, არის აბსურდული და დაფუძნებულია მთლიანად პოლიტიკურ შეხედულებებზე, ასე ვთქვათ. ამის გარდა არის წამების და არაადამიანური მოპყრობის საფრთხე ცალსახად და დადასტურებულად, რომელიც ეყრდნობა ჩვენი ეს ვარაუდი იმ საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიშებს, რომელიც ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში მოღვაწეობენ. დღეს აქ გასაუბრებაზე მოვედით. ამ დაწესებულებაში გუშინაც ვიმყოფებოდით. 300-მდე მტკიცებულებების გვერდი შევადგინეთ და გავაცანით მათ. გადაწყვეტილება პარასკევს იქნება მიღებული. ამ დღეს დიდი იმედებით ველოდებით, რომ საქმე ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მიღებული გამოცდილება და სამომავლო ნაბიჯები 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის. საია თემაზე კონფერენციას მართავს. ანა ნაცვლიშვილის განმარტებით 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს გარკვეული სახის ხარვეზები გამოვლინდა, მათ შორის საკანონმდებლო კუთხით, რაც აუცილებელია, რომ თვითმმართველობის არჩევნებისთვის გამოსწორდეს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ 5 ძირითადი რეკომენდაცია წარმოადგინა, რაც 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების გათვალისწინებით მომდევნო არჩევნებისთვის უნდა შეიცვალოს. მათ შორისაა წინა საარჩევნო არჩევნების დღის და შემდგომი პერიოდის დარღვევების დროული გამოძიება. არჩევნებში ჩართული უწყებების კარგი საქმიანობა, ობიექტური სამართლიანი დამოუკიდებელი და ეფექტური გამოძიების ხელშეწყობა, სისხლის სამართლისა და ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის ზომების გამოყენებისას პოლიტიკურად აქტიური პირების მიმართ. სამართლიანი სასამართლოს ხელმისაწვდომობისა და ერთგვაროვანი პრაქტიკის დამკვიდრების ხელშეწყობა, ასევე ინკლუზიური და კონკურენტული საარჩევნო გარემოს ხელშეწყობა ქალების შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისა და ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისთვის. აუცილებელია, რომ ის ხარვეზები, რომლებიც გამოვლინდა რამდენიმე თვის წინ, გათვალისწინებული იქნეს 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნებისთვის და შესაბამისი სახელმწიფო ორგანოები უკეთ მოემზადონ იმისათვის, რომ უზრუნველყონ მშვიდი, არაძალადობრივი, სამართლიანი და თანასწორი საარჩევნო გარემო. მიგნებები, რომელიც ამ ორგანიზაციამ რეალურად არჩევნების შედეგად გამოიკვლია და დადო თავის ანგარიში, არის ძალიან საინტერესო და მე მინდა აღვნიშნო განსაკუთრებით მოხარული ვარ, რომ გარკვეული მიგნებები აბსოლუტურად ემთხვევა საარჩევნო ადმინისტრაციის მიგნებებს და საჭიროებებს, სწორედ ერთობლივად დანახული პრობლემების და მათი გადაჭრის გზების ძიება არის სწორედ ეფექტური საარჩევნო პროცესის ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა. ერთიანი ეროვნული გამოცდების მეორე დღე აბიტურიენტები ტესტებს ქართულ ენასა და ლიტერატურაში წერენ. რეგისტრაციის პროცესი 8 საათიდან დაიწყო. წელს გამოცდაზე მონაწილეობას 39,000 აბიტურიენტი იღებს. საქართველოს მასშტაბით ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის სულ 22 საგამოცდო ცენტრია მოწყობილი. დაახლოებით 3% არ გამოცხადდა დღეს. სამწუხაროდ ერთი შემთხვევა გვაქვს, გუშინდელი შემთხვევა ეს მეორე ნაკადზე ერთი აბიტურიენტი მოიხსნა გამოცდიდან მობილური ტელეფონის გამო. ასევე მოიხსნა გორის საგამოცდო ცენტრიდან მეთვალყურე და კურატორი იმის გამო, რომ არ შეაცვლეს წესები. თანამედროვე სტანდარტების სკოლა ლეჩხუმის მაღალმთიან სოფელში. ოყურეშის საჯარო სკოლა ამერიკის მთავრობის მიერ გაცემული გრანტის ფარგლებში განახლდა. სასწავლო დაწესებულების აღჭურვა ყველა საჭირო ინვენტარით და ტექნიკით 2017 წლის აგვისტოში მოხდება. ასევე მოეწყება საბუნებისმეტყველო ლაბორატორია. სკოლა საქართველოს ვიცე-პრემიერმა, განათლების და მეცნიერების მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელავამ დაათვალიერა. კიდევ ერთი არაჩვეულებრივი სკოლა შეემატა ამ მხარეს. ეს არის ყველაზე მცირე სკოლა 1000 ლეონის პროგრამით, 41 მოსწავლე არის ამ სკოლაში და ძალიან გვიხარია, რომ ესეთ მცირე სკოლასაც და მაღალმთიანს მიეცა საშუალება, რომ არაჩვეულებრივი საკლასო ოთახები, სამასწავლებლო ლაბორატორიები და ასე შემდეგ გქონდეთ. ოყურეშის სკოლა არის 30 სკოლათაგან ერთ-ერთი, რომელიც წელს სექტემბერში გაიხსნება და მიიღებს მოსწავლეებს. რაჭის რეგიონში სულ 2 საჯარო სკოლის რეაბილიტაცია მოხდა 30 სკოლის ფარგლებში. დამატებით წელს იწყება 30 საჯარო სკოლის რეაბილიტაცია.
ეგრეთ წოდებული საზღვრის მანიშნებლების გადაწევის მორიგი ფაქტი. საქართველოს ტერიტორიის დამატებითი 10 ჰექტარი მიწის ფართობი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოექცა. რუსმა სამხედროებმა სოფელ ბერშუეთში საოკუპაციო ხაზი გადმოწიეს. ეგრეთ წოდებული საზღვრის ახალი მანიშნებელი ბერშუეთის მკვიდრის გია ხოდელის ბაღში დაამონტაჟეს. რა ვითარება ამ დროისთვის ადგილზე ნინო ფისაძე გვეტყვის მოამბის ეთერში. დიახ, ჩვენ ახლა სოფელ ბერშუეთში ვიმყოფებით გია ხოდელის მიწის ფართობზე, სწორედ იმ ადგილას, სადაც რუსმა სამხედროებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის ახალი მანიშნებელი დაამონტაჟეს. ახალი მანიშნებელი ძველიდან დაახლოებით 700 მეტრის მოშორებით არის დამონტაჟებული. ჩვენ ვესაუბრეთ მიწის მეპატრონეს, რომელსაც აქ ქერი აქვს დათესილი. ის ამბობს, რომ გუშინ დაინახა, რომ უკვე ბანერი დამონტაჟებული იყო. ბანერის საოკუპაციო ხაზის გადმოწევის შემდეგ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოექცა გია ხოდელის 20-მდე ჰექტარი მიწის ფართობი. 31 ჰექტარი მიწის ფართობი აქვს ხოდელს საოკუპაციო ხაზის სიახლოვეს. აქედან 10 ჰექტარზე ქერი უთესია. ხოდელები შიშობენ, რომ ქერის მოსავლის აღებას წელს უკვე ვეღარ შეძლებენ. 700 მეტრის ზევით იყო ეს ბარიერი განთავსებული და ამის შემდეგ გადმოსწიეს 700 მეტრის ქვევით. ასე დაახლოებით 20 გექტარი მიწის ფართობი მოიქციეს თავად ტერიტორიაზე, რომელიც არის სუფლობთ 31 გექტარ მიწის ნაკვეთს. 31 გექტრიდან დათესილი მქონდა 15 გექტარი. 15 გექტრიდან დაახლოებით 10 გექტარი უკვე მაგათ დათესილით წაიღეს. აღნიშნული ფართობი არის ქერით დათესილი და ვიმედოვნებთ, რომ ძალოვანი სტრუქტურების და სახელმწიფოს შესაბამის ორგანოების ჩართულობით გია ხოდელი აიღებს მიტაცებულ ტერიტორიაზე დათესილ ქერის ფაქტებს. ზუსტად 1 წლის წინ ბერშუეთის მოსაზღვრე სოფელ სობიში საოკუპაციო ზოლის გადმოწევის შედეგად 6 ჰექტარი მიწის ფართობი ეგრეთ წოდებული საზღვრის მეორე მხარეს მოექცა. წელს ამ ფართობს კიდევ 20 ჰექტარი მიწა დაემატა. სოფელ ბერშუეთიდან ნინო ფისაძე გვერდთვებოდა დეტალებით. შემოვლითი გზის შეჩერებულ პროექტზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი ზალ უდუმაშვილის ინფორმაციით. სამუშაოები 5 წლის წინ უნდა დაწყებულიყო, თუმცა ხელისუფლებამ პროექტი ამ დრომდე არ განახორციელა. უდუმაშვილი ამბობს, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში შემოვლითი რკინიგზა აუცილებლად გაკეთდება. ეს გზა, რომელიც 10 კილომეტრიანი მონაკვეთი არის, 4 ზოლიანი, აერთებდა ჯორჯ ბუშის ქუჩას დიდუბის მეტროსთან. ამ პროექტზე ხელისუფლებამ უარი თქვა და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ დასაცავებული თბილისი და მძღოლები, რომლებიც საათობით იძულებული არიან საცობში იდგნენ. მე პირობას ვდებ, რომ არჩევნების შემდეგ ყისიერად განახლდება შემოვლითი გზის პროექტი. მოსახლეობას შეხვდა ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატი ელენე ხოშტარიამ და პარტიის ლიდერმა გიგი უგულავამ ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი შოთა ქურდაძე წარუდგინეს. ელენე ხოშტარიამ პარტიის სოციალური პროგრამის პრეზენტაციაც გამართა და მათი პოლიტიკური ძალის ძირითად პრიორიტეტებზე ისაუბრა. ჩვენი სოციალური დაპირება 50 ლარიანი პენსიაზე დანამატი და ასევე სოციალური დახმარება 145-დან 500 ლარამდე. მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ სოციალური დახმარება ეს არის აუცილებლობა და ჩვენ ზოგადად უნდა გადავიდეთ უნდა გავხდეთ ისეთი ქალაქი, რომ საერთოდ სოციალური დახმარება არ იყოს საჭირო და ადამიანებმა შეცვლონ თავისი შრომით არჩინონ თავისი თავი. ჩემთან მოდიან და ჩივიან, რომ ესე იგი გაურკვეველი მიზეზების გამო ამათ შეუძლოთ ის დახმარებები რაც უნდა. ამას უყოლას მისამართების მიუხედავად რა თქმა უნდა ძალიან ძნელი იქნება, მაგრამ მე დავივლი მათთან ერთად იმ თანამშრომლებთან ერთად, ვისაც ეს საკითხები ეკუთვნის, რა თქმა უნდა რაიონში და გავარკვევს უყოლას და მივანიჭებთ იმათ მართლაც ვისაც ეკუთვნის. 25,000 მხარდამჭერის ხელმოწერის შეგროვების შემთხვევაში გირჩი მერობის კანდიდატად ზურაბ ჯაფარიძეს წარადგენს. მისი განცხადებით მერობის კანდიდატის სახელით საუბარი ჯერ ნაადრევია, თუმცა საარჩევნო კამპანიის პერიოდში მთავარი აქცენტი სავალდებულო სამხედრო სამსახურიდან გათავისუფლებაზე, ნარკოტიკული საშუალებების დეკრიმინალიზაციასა და მარიხუანას ლეგალიზაციაზე გაკეთდება. პარტიამ ახალი ვებგვერდის პრეზენტაციაც გამართა. გირჩის კამპანია იქნება იმ თემების გარშემო, რა თემებისთვისაც გირჩი იბრძვის ჩვენთვის თბილისის მერის თანამდებობა, იქნება ჩვენი პოლიტიკური ტრიბუნა, მათ შორის საარჩევნო კამპანიაც იქნება შანსი, რომ თემები, რომელსაც ჩვენ ვიბრძვით და ეს არის ძირითადად მეტი თავისუფლება, თუმცა ეს იქნება იგივე კანაფთან დაკავშირებული, კანაფის ლეგალიზაციასთან, ნარკოტიკების დეკრიმინალიზაცია თუ თავდადებული სამხედრო სამსახურიდან გათავისუფლება თუ ბიუროკრატიის შემცირება, ამ თემებისთვის გავაგზავნებთ ზურას და ამ ტრიბუნას გამოვიყენებთ ამისთვის.
გამოშვებას ქვეყნის ფარგლებს გარეთ მიმდინარე მოვლენებით ვაგრძელებთ. ჩრდილოეთ კორეამ საშუალო მოქმედების რადიუსის მქონე მორიგი ბალისტიკური რაკეტა გაუშვა. მან 40 წუთი იფრინა, რა დროსაც 900 კილომეტრის მანძილი დაფარა და იაპონიის ზღვაში ეკონომიკურ ზონაში ჩამოვარდა. ოფიციალური ტოკიო მომხდარს გაეროს უშიშროების რეზოლუციის დარღვევად მიიჩნევს. ფხენიანის ქმედებას სოციალურ ქსელში გამოეხმაურა შეერთებული შტატების პრეზიდენტი და განაცხადა, რომ ჩრდილოეთ კორეის მიერ განხორციელებულ გამოცდებს სეული, ტოკიო და პეკინი აღარ შეურიგდებიან. ფრანგმა სამართალდამცველებმა ემანუელ მაკრონზე თავდასხმის მომზადებაში ეჭვმიტანილი 23 წლის მამაკაცი დააკავეს. ის ქალაქ არჟანტეას მკვიდრია ეჭვმიტანილი პრეზიდენტზე თავდასხმას 14 ივლისს ბასტილიის აღების დღეს გეკმავდა. ამის შესახებ მან კომპიუტერული თამაშის თანდართულ ელექტრონულ მიმოწერაში განაცხადა, სადაც ცეცხლსასროლი ავტომატური იარაღის შეძენით დაინტერესდა და მიზეზად თავდასხმა დაასახელა. რის შემდეგაც ერთ-ერთ სამთავრობო გვერდზე, რომელიც ინტერნეტში უკანონო აქტივობების მონიტორინგს ახორციელებს, შესაძლო თავდასხმის შესახებ ანონიმური შეტყობინება შევიდა. ეჭვმიტანილი სახლში მისულ სამართალდამცველებს მამაკაცი სამზარეულოს დანით დაემუქრა. პოლიციამ ცივი იარაღი აღმოაჩინა მის კუთვნილ ავტომობილშიც. დაკითხვისას ეჭვმიტანილმა განაცხადა, რომ პრეზიდენტის მოკლა პოლიტიკური მოსაზრებებით სურდა და ასევე მიზნად ისახავდა სხვა რელიგიური და ეთნიკური ნიშნით მოქალაქეებზე თავდასხმას. ბოსტონში ავტომობილი ტროტუარზე ფეხით მოსიარულეებს დაეჯახა. შემთხვევის შედეგად 10 ადამიანი დაშავდა. პოლიციამ ინციდენტში მონაწილე მძღოლი უკვე დააკავა. სამართალდამცველების განცხადებით მომხდარი ავტოსაგზაოს შემთხვევა და არა ტერორისტული აქტი. ილინოისის შტატში სატვირთო მატარებელი ლიანდაგიდან გადავიდა. შედეგად მატარებლის შემადგენლობიდან რამდენიმე ვაგონი გადაბრუნდა და 76,000 ლიტრი ნავთობი დაიყვარა. სააგენტო როიტერის ინფორმაციით სატვირთო მატარებელს კომპანია ExxonMobil-ის კუთვნილი პროდუქტი კანადიდან ლუიზიანაში გადაჰქონდა. ავარიის გამომწვევი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. და გამოშვების ბოლოს კვლავ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს უბრუნდებით. ღვინის თემატიკაზე მომუშავე გიდების გადამზადება დასრულდა. მომსახურეობის ხარისხის მაღალი ამაღლების მიზნით ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით 30 გიდს სწავლება ჩაუტარდა. ტრენინგი ღვინის გიდი 2 ეტაპად გაიმართა. თეორიული ნაწილი თბილისში, ხოლო პრაქტიკული კახეთში სხვადასხვა მარნებში ჩატარდა. ტურისტების მხრიდან საქართველოს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია საქართველოში ღვინის ტურიზმის განვითარება, მათ შორის ღვინის გიდებისათვის სპეციალიზირებული ტრენინგის მიწოდება იმისათვის, რომ მათი კვალიფიკაცია კიდევ უფრო გაიზარდოს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ დაორგანიზებული სასწავლო კურსი მოიცავს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ნაწილს. Impact Hub თბილისმა და თავისუფალმა უნივერსიტეტმა ერთობლივი მემორანდუმი გააფორმეს. თანამშრომლობის ფარგლებში პროგრამა Social Impact Awards-ის ფინალისტი გუნდები იურიდიულ კონსულტაციას გაევლიან თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სტუდენტებთან, რომლებიც სტაჟირებას უკვე გადიან. მათ ასევე ექნებათ ინდივიდუალურად გასაუბრების შესაძლებლობა. უთხრიდაც ერთი მხრივ შეფასეს უაქტა მიმართან კონსტრუქციული ურთიერთობა იყოს და რვა სტარტაპის პროექტი არის, ვისაუბრებთ ჩვენ გავაცნობთ სამართლებრივ ფორმებს, თუ რა ფორმით უნდა დარეგისტრირდეს, იქნება ეს შეფასე იმდმეწარმე თუ სხვა. და შემდეგ ვისაუბრებთ იმ რისკებზე, თუნდაც საგადასახადო კუთხით, თუ რას შეიძლება შეხვდნენ რეალურ ცხოვრებაში ამ პროექტის განხორციელების დროს. რვავეს ძალიან საინტერესო ინოვაციური სოციალური ბიზნეს იდეა გააჩნია. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სხვადასხვა ორგანიზაციებთან თანამშრომლობა ამ 2 თვის განმავლობაში და თავისუფალ უნივერსიტეტს დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ, რომ გვეხმარება ამ კუთხით. რვავე ფინალისტ გუნდს ინდივიდუალურ იურიდიულ კონსულტაციას უტარებს თავიანთი სოციალური ბიზნესის გასამართად. მოამბე 12 საათზე ამი დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში 16 საათზე დავბრუნდებით დროებით გემშვიდობებით.